მოგესალმებით თქვენ უსმენთ გადაცემა წიგნებს, რომელსაც რადიო შოკოლადი და ჯეოსელი წარმოგიდგენთ. გადაცემა ეთერში გადის ყოველ ხუთშაბათს საღამოს 6 საათზე. გადაცემის ჩანაწერების მოსმენა რადიო შოკოლადისა და ჯეოსელის Facebook-ის გვერდებზეც არის შესაძლებელი. წიგნების დღევანდელი გადაცემა ესპანელ მწერალს, ესეის, დრამატურგს, ფილოსოფოს, პოეტს მიგელ დე უნამუნოსა და მის რომანს ბურუსი დაეთმობა. გადაცემის სტუმარი იქნება ჟურნალ ლიტერატურული პალიტრის თავი რედაქტორი ზაალ ჩხიძე. სოფლიო ლიტერატურაში ძნელი წარმოსადგენია ესეთი ბუმბერაზი კაცი, რომელიც ამდენ დარგში ერთდროულად მოღვაწეობს და არის ასე მნიშვნელოვანი. მიგელ დე უნამუნო არის, როგორც გითხარით, პოეტი, მწერალი, დრამატურგი, საზოგადო მოღვაწე, მეცნიერი, მეცნიერების ორგანიზატორი, რექტორი სალამანკის უნივერსიტეტისა წლების მანძილზე, ათეულობით წლების მანძილზე. ჩემი კოლეგა, კლასიკური ფილოლოგიის სპეციალისტი, ფრიდრიხ ნიცშეს კოლეგა, ამავე დროს ბრწყინვალე ფილოსოფოსი, ბრწყინვალე მწერალი. დაწერილი აქვს შესანიშნავი ნაწარმოებები, მათ შორის აბელ სანჩესი, ძალიან მნიშვნელოვანი ვერსია აბელისა და კაინის თანამედროვე გადათამაშება გახლავთ და ბრწყინვალე რომანი ბურუსი, რომელიც არის იმაზე, თუ როგორ ეძებს ადამიანი საკუთარ თავს, როგორ ეძებს სიყვარულს და როგორ იღუპება ადამიანი სიყვარულის ძიებაში. ეს ძალიან საინტერესო, ღრმა და საფუძვლიანი წიგნია. უნდა ვთქვა, რომ თუ ვინმეს წაკითხული არ აქვს მიგელ უნამუნოს, სწორედ ბურუსით უნდა დაიწყოს, რა თქმა უნდა, ვინაიდან ეს მისი ყველაზე უფრო შთამბეჭდავი წიგნია, იმ თვალსაზრისით, რომ მას იოლად შეუძლია ადამიანის ჩათრევა, თუმცა ბევრი აღნიშნავს, რომ მისი დაწყება ოდნავ ძნელია, გაგრძელება იოლია და ბოლოს ის ძალიან იოლად წასაკითხი წიგნი გახლავთ, თუ ამ თვალსაზრისით ვილაპარაკებთ. რა თქმა უნდა, ტრაგიკული წიგნია, საერთოდ ამ ავტორის შემოქმედება ტრაგედიით აღინიშნება, მაგრამ ამავე დროს ეს არ არის ცხოვრებაზე უარის მთქმელი ადამიანი, ეს ის ფილოსოფია, რომელსაც მერე სიცოცხლის ფილოსოფია დაერქვა, ეს ის ეგზისტენციალიზმის საწყისებია, რომელიც მის საყვარელ ავტორთან, კიერკეგორთან მოიპოვებოდა. არ არის დასამალი, რომ ამ ნაწარმოებზე ბურუსზე გავლენა მოახდინა კიერკეგორის ბრწყინვალე ნაწარმოებმა, რომელსაც ქვია მაცდუნებლის დღიური და იქ არის საუბარი იმაზე, თუ როგორ შეიძლება კაცმა აცდუნოს ქალი შექსპირული სახელით კორდელია. აქ ვითარება პირიქითა, აქ კაცი არ არის ისეთი მაცდუნებელი როგორც ქალი. საინტერესო არის ძალიან მისი სიუჟეტი. აი მე დავფიქრდი, მე სტუდენტებისთვის ვწერდი ამ რომანის მოკლე შინაარსს და აღმოაჩინე, რომ ჩვეულებრივ მოკლე შინაარსი რომანისა 4, 5, 6 ან მეტ გვერდს იკავებს. აქ ყველაფერი მოკლე შინაარსის რაც ეკუთვნის, ის ეტევა ერთ გვერდზე. მაგრამ აშკარად არ არის საკმარისი. საქმე ის არის, რომ ამბები კი ცოტა ხდება, მაგრამ სამაგიერო დეტალები იმდენად ღრმა არის და იმდენად მნიშვნელოვანია, რომ შეიძლება მისი მოკლე შინაარსი ისეთი იმხელა დაიწეროს, რომ ამ რომანს გადააჭარბოს. მაგრამ თუ კი მიჩვეული ვართ, რომ ვინ მოიყვანა ცოლა და ვინ მოკტა, ვინ დარჩა და ასე შემდეგ, ამ შემთხვევაში მოკლე შინაარსი ძალიან პატარაა. ეს არის რომანი იმაზე, როგორ მიდიოდა კაცი ქუჩაში და როგორ მიიქცია მისი ყურადღება ქალმა რაღაცით. ეს რაღაცა ძირითადად თვალებია, უბრალოდ ქალმა მიიქცია მისი ყურადღება. ჩვენი კაცი არის, ასე ვთქვათ, არა მარტო კეთილშობილი, არამედ არის ასევე ძალიან დიდარი, ძალიან, ასე ვთქვათ, კარგად მოწყობილი ცხოვრებით და სხვა, მაგრამ მარტოსული. და იგი დაინტერესდება, ვინ არის ეს ქალი, გაყვება და გაიგებს საცხოვროს, გაიგებს კარისკაცი ქალისგან, თუ ვინ არის, რა ქვია, საქმრო ყავს თუ არ ყავს, ყავს საქმრო. და იტყვის, რომ არაუშავ ჩვენ მაინც ვიბრძოლებთ ბორომდე. ეს ინფორმაცია მას ერთი დურო
ფულის ერთეულია დაუჯდება და საერთოდ მე ეს არის კაცი ქალი შვეიცარი ქალი იშოვის ასე ვთქვათ ახალ წყაროს დუროების სახით დუროებზე ხშირია ხოლმე საუბარი იმიტომ რომ არის კიდევ ერთი ჩართული რამდენიმე ჩართული ისტორია არის ამიტომ მოკლეშინაარს ცოყვებით არის მოკლეშინაარსი ძირითადი ამბისა ჩვენი გმირისა ავგუსტო პერესისა რომელსაც შეუყვარდება ქალის სახელად ევხენია დომინგო და არის მისი ამ ისტორიის გარდა არის ჩართული ამბები მისი მეგობრის ამბავი ერთის მხრივ მეორის მხრივ არის ჩართული ამბავი ადამიანისა რომელსაც ძელმა უღალატა და გაექცა და ასე შემდეგ კიდევ არის ჩართული ამბავი მისა თუ როგორ გაყვა მოსამსახურე ქალი იმის ხათრით რომ 13 დურო სახელმწიფო პენსია დარჩებოდა მომაკვდავ ადამიანს და მომაკვდავმა ადამიანმა ძალიან მაღალი არისტოკრატიის წარმომადგენელმა მარტო იმიტომ რომ 2-3 დღე ქონდა დარჩენილი და ვიღაცა მაინც მომიაროსო სანამ ჩემი ძმები ჩამოვლენო მოიყვანა ეს ქალი და ნაჩვენები არის საერთოდ ქალებისადმი დიდი სიმპათიით ვერ გაგვაწყობს ეს წიგნი მაგრამ ეს მხოლოდ ერთი შეხედვით სინამდვილეში პირიქით რაც უფრო ცუდად მოგვექცევიან მით უფრო იზრდება ჩვენი დამოკიდებულება აქ ის ამბავი რაც თქვა პუშკინმა რომ რაც ნაკლებ ყურადღებას ვაქცევთ მით უფრო უყვარვად ქალებსო არის შებრუნებული რაც უფრო მეტ ყურადღებას ვაქცევთ მით უფრო ნაკლებად ასე ვთქვათ ვაინტერესებთ როგორ ჩანს მაგრამ თავარი ამბავი აქ მაინც სხვა არის თავარი ამბავი არის რომ ადამიანი სიყვარულის დროს ხდება სრულიად დაუცველი სიყვარული ყველაფერთან ერთად გარკვეული გმირობა არის იმიტომ რომ სიყვარული არის თქვა კაცმა რომ თქვას დაცვაზე თავის დაცვაზე უარის თქმა სიყვარული არის იმუნიტეტის გარეშე თავის დატოვება სასტიკი ამბების წინაშე რომლებიც არ დაგვინდობს და რომელიც აუცილებლად დაგვეტაკება რადიო შოკოლადი და ჯეოსელი წარმოგიდგენთ ლევან ბერძენიშვილის საავტორო გადაცემას წიგნები. ეხლა ჩვენ შეგვიძლია მოვისმინოთ ახალგაზრდების აზრი მიგელ დე უნამუნოსა და მისი რომანის ბურუსის შესახებ. გოგა ანტიძე სტუდენტი. მიგელ დე უნამუნოს გავეცანი დაახლოებით 3-4 წლის წინ მეგობრის რჩევით და ეს ჩემი პირველი წიგნი იყო ბურუსი, რომელთაც მოვიხიბლე და ყველაფერი წავიკითხე, რაც რამე იყო ქართულად ნათარგმნი. პირველ რიგში მინდა დიდი მადლობა გადავუხადო ქალბატონ მერი ტიტვინიძეს ამ შესანიშნავი თარგმანებისთვის. მართლაც არაჩვეულებრივად და იშვიათად კარგად არის ნათარგმნი. უნამუნოს რაც შეეხება ჩემი აზრით ეს არის ერთ-ერთი ყველაზე გამორჩეული მოვლენა ეგზისტენციალურ ფილოსოფიაში. მიგელ დე უნამუნო არის ბასკი და ჩემთვის უფრო ახლო იყო ეს ყველაფერი ქართველების და ბასკების დამოკიდებულება ყველამ კარგად ვიცით. ეხლა თვითონ ტექსტს რაც შეეხება ბურუსი არის პირველ რიგში გამორჩეული თავის ფორმით, ეს არის რაღაც მინიმალისტური პროზა, სადაც არანაირი აღწერები, არანაირი სახის გამომეტყველებები და არაფერი არ არის, უბრალოდ დგას ქალაქში ხე, არის გალავანი და მორჩა. დანარჩენში არის სიცარიელი, რომელიც ჩვენი გონებით უნდა შევავსოთ. ასევე ძალიან მომწონს ამ ადამიანის დამოკიდებულება რელიგიის მიმართ და ყოველ მის ტექსტში ჩვენ ვგრძნობთ იმ ირონიას, რომელიც მას გააჩნია ადამიანების მიმართ. ის არ აკრიტიკებს ღმერთს, არ აკრიტიკებს ეკლესიას, ის აკრიტიკებს ადამიანს, ადამიანის დამოკიდებულებას ღმერთისადმი. ასევე ეს განაპირობა იმან, რომ მან პირველად ფიქრი დაიწყო ღმერთზე მაშინ, როდესაც დაეღუპა შვილი. ეს იყო ინსპირაცია მთელი მისი შემოქმედების, რომელმაც ძალიან დიდი კვალი დატოვა. როდესაც ბურუსს კითხულობდი, ყველაზე ამაღელვებელი მომენტი იყო ის, როდესაც თავარი პერსონაჟი მიდის თვითონ უნამუნოსთან. ეს იყო ჩემთვის ერთ-ერთი ყველაზე მაგარი რაღაც, რაც კი წამიკითხავს. და ეს იყო ჩემი აზრით, ჩემი დამოკიდებულება ის იყო, რომ ეს იყო ადამიანის და ღმერთის შეხვედრა. და მიგელ დე უნამუნო გვანახა, თუ ღმერთი ისეთი არის, როგორც ჩვენ ადამიანებს გონია, ეს ძალიან ცუდია, იმიტომ რომ ჩვენ არ გქონია ჩვენი ნება და არაფერი არ ყოფილვარ საერთოდ. თამარ ბერულავა სტუდენტი. უნამუნო არის ერთ-ერთი ჩემი საყვარელი მწერალი. რამდენიმე წიგნი მაქვს მისი წაკითხული. ყველაზე ესე ვთქვათ საყვარელი და გამორჩეული ჩემთვის არის წმინდა მანუელ სათნოწამებული, ყველაზე მეტად ტრაგიკულია ჩემი აზრით. მომწონს ამ წერილის შემოქმედება, იმიტომ რომ იმოიხილავს ისეთ თემებს, რაც წესით და რიგით ნებისმიერ ადამიანს უნდა აინტერესებდეს და ერთხელ მაინც უნდა დაფიქრდეს ალბათ ცხოვრებაში, განსაკუთრებით მაშინ, როცა მსოფლმხედველობა უყალიბდება, ვთქვათ, არსებობს თუ არა ღმერთი, არსებობს თუ არა თავის
თავისუფალი ნება. შესაბამისად, ასე ვთქვათ, მის შემოქმედება ერთ-ერთია, რომელიც პირველია ეგზისტენციალიზმის მიმართულებაში. რაც შეეხება მის რომანებს, თვითონაც უწოდებს მას რიმანს, თუ არ ვცდები, ეს იმიტომ, რომ მისი წერის სტილი არის განსხვავებული. ფაქტობრივად შემოატრიალა ის დოქტრინები, რაც იყო კლასიციზმის ეპოქაში, აქ არ გვხვდება თქვათ პეიზაჟების გაწელილი აღწერები და ამ შემდეგ და ყურადღება გადატანილია ადამიანების და ინდივიდების შინაგან სამყაროსა და თვითანალიზზე. მისი ორივე რომანი არის ტრაგიკომედია ფაქტობრივად, იმიტომ რომ თან გეცინება რაღაც აბსურდის ელემენტებია ჩართული, თქვათ, როგორ შეიძლება ვიღაცა ზედმეტი ჭამისგან მოკვდეს ან ასე შემდეგ და ამასთანავე არის ძალიან ღრმა და ძალიან ტრაგიკული, იმიტომ რომ წიგნის კითხვას რომ ამთავრებ რაღაც გრჩება იმდენი პასუხგაუცემელი კითხვა და იმდენი საფიქრალი, რომ ერთ-ერთი რეაქცია გვაქვს, ვაუ, რა მაგარი იყო. კიდევ ერთხელ მოგესალმებით ძვირფას რადიო მსმენელებო, შეგახსენებთ დღეს ჩვენ საუბრობთ დიდ ესპანელ მწერალზე, უნამუნოზე და ამ შესანიშნავ ავტორზე და მის ბურუსზე სასაუბრო ჩვენ მოვიწვიეთ ჟურნალ ლიტერატურული პოლიტიკის თავად რედაქტორი ბატონი ზაალ ჩხეიძე. ბატონ ზაალ, პირველი კითხვა ეხება ავტორს, ვინ არის ეს კაცი, ბასკი მწერალი, ესპანელი მწერალი, ბასკი ადამიანი ესპანურად მწერალი თუ ფილოსოფოსი მწერალი თუ ვინ? კი ბატონო, თვითონ მე ამ შემთხვევაში შემიძლია ვთქვა, რომ უნამუნოს შემოქმედების დიდი აღმოსცემელი ვარ. თვითონ ეს ავტორი საკუთარ თავს ესპანელ მწერლად მიიჩნევდა. ჩემთვის ეს ამოსავალი, ასე ვთქვათ, წერტილია. იმიტომ რომ ყოველთვის აღნიშნავდა თვითონაც, როცა განსაკუთრებით მას ისეთ ეპოქაში მოუწია ცხოვრება, რომ ეს ვთქვათ ბასკებისა და კატალონიელების საქმე მოკლედ ძალიან მოდაში იყო და ყოველთვის წამოაძახებდნენ ხოლმე მაშინაც კი როცა სალამანკას უნივერსიტეტის რექტორი იყო და ალბათ თავის ყველაზე ცნობილ გამოსვლაში, რაც მას ფაქტიურად სიცოცხლის ფასად დაუჯდა, იქაც ამბობს, რომ ის თვითონ ესპანელი მწერალია და ის ყოველთვის იყო პრინციპში მომხრე ეგრეთ წოდებული ერთიანი ესპანეთის. და ეს ჩემთვის ძალიან მნიშვნელოვანია. გარდა ასე ვთქვათ მისი რომანისტიკისა, ფილოსოფიაზე უფრო მეტად მე ვიტყოდი, რომ ის ჩემთვის არის ქართულს რო გვიყვარს ხოლმე ეს თქმა საზოგადო მოღვაწე. და არის ადამიანი, რომელსაც პრინციპში რომელსაც შეეძლო ის, რაც არ შეეძლო ბევრ სხვა მწერალს, იმიტომ რომ თქვენ ჩემზე უკეთ მოგეხსენებათ, მწერლები ხშირად ხოლმე არ არიან ის ადამიანები, რომლებსაც სოციალურად კრიტიკულ მომენტში აქტიურად შეუძლიათ დააფიქსირონ საკუთარი პოზიცია და თქვათ წავიდნენ იმ კონკრეტული ხელისუფლების წინააღმდეგ, რომელიც იმჟამად ქვეყანაში არის. მე უნდა დაგეთანხმოდათ, ან უნდა გითხრათ, რომ ეს კაცი იმითაც გამოირჩევა სხვა მწერლებისგან, რომ იგი განათლებული ადამიანია, რაც ძალიან იშვიათია მწერლობაში, არ ეწყინოთ მწერლებს, მაგრამ მათი განათლება ყოველთვის სტიქიურ ხასიათს ატარებს ხოლმე, თითქმის ყოველთვის, რა თქმა უნდა, გამონაკლისები არის, მაგრამ უნამნო, ახან მე იმავე დარგიდან ვარ, რა დარგიდანაც თვითონ ვცანდებოდა, ჩვენ გიდასტურებთ, რომ იგი ნამდვილად შესანიშნავი მცოდნე იყო და არა მარტო კარგი მეცნიერი იყო და არა მარტო კარგი ორგანიზატორი იყო, მეცნიერების კარგი რექტორი იყო, არამედ იყო შესანიშნავი სპეციალისტი ძველი ბერძნული და ლათინური ენებისა, რაც ასევე არ მგონია უბრალო ამბავი, აისახა რა თქმა უნდა მის შემოქმედებაში, მაგრამ ესეც არაფრად მიმაჩნია იმასთან შედარებით, რა სპეციალისტი იყო იგი ისეთი უცნაური ავტორებისა, რომელიც დროულად არიან, როგორც ფილოსოფოსები, პოეტები და მწერლები, მე გულისხმობ სორენ კიერკეგორს და განსაკუთრებით ფრიდრიხ ნიცშეს. ესპანელი კაცისთვის, თუნდაც არა ბასკისთვის, ცოტა მოულოდნელი ხომ არ იყო ასეთი გემოვნება. ეს ალბათ დღევანდელი გადმოსახედიდან უცნაურად ჩანს, მაგრამ აუცილებლად გასათვალისწინებელია იმ თაობის ეგრეთ წოდებული 98-იანების თაობის ინტერესები, იმიტომ რომ ეს იყვნენ ადამიანები, რომლებიც არაპირებდნენ და არც მოექცნენ თავის თავცხადია ერთი ეროვნული კონტექსტის ქვეშ. ისინი პირველები იყვნენ ალბათ ესპანური ლიტერატურის ისტორიაში, თუ ეხა მაინც მე-17 საუკუნეში ან მე-16 საუკუნეში არ გადავალთ, რომლებმაც შეძლეს და გაარღვიეს ის დიდი კედელი, რომელიც მე-19 საუკუნეში პოლიტიკური თუ სხვა
ასე თქვათ, საკითხების გამო აღიმართა ესპანეთსა და დანარჩენ ევროპას შორის და ეს ადამიანები ცდილობდნენ განსაკუთრებით 900-იან, 910-იან, შეიძლება 20-იან წლებშიც, 20-იანების შედარებით ნაკლებად, იმიტომ რომ პოლიტიკური სიტუაცია ისე აეწყო, რომ მათ ბევრი გასაქანი მაინც და მაინც არ ქონდათ, მოგეხსენებათ 20-იან წლების პირველ ნახევარში გაანთავისუფლეს კიდევადაც ხო სალამანკას უნივერსიტეტის რექტორობიდან და მე 30-ში დაბრუნდა. უნამუნო ეს ადამიანები ცდილობდნენ აი ის რაც შეიძლება ბევრ საწყინად დარჩეს, მაგრამ ის რაც აკლიათ, ასე ვთქვათ, ხშირად აკლიათ ქართულ მწერლებს, არ აკლდა 98-იანების თაობას. ისინი ფიქრობდნენ, აზროვნებდნენ და მოღვაწეობდნენ, წერდნენ როგორც საერთო მსოფლიო ავტორები. ისინი ცდილობდნენ, რომ ესპანეთისთვის დაემკვიდრებინათ ადგილი ევროპულ ლიტერატურაში, მოეძებნათ რაღაცა ნიშა, სადაც ეს ლიტერატურა ჩაჯდებოდა, იმიტომ რომ მე-20 საუკუნის დღეს რო არის ვთქვათ ესპანურენოვანი ლიტერატურა და პრემიები გაიცემა, ვთქვათ სერვანტესის პრემია და სხვა და სხვა, მაშინ ესე არ იყო, იმიტომ რომ ლათინური ამერიკა ცხადია მე-20 საუკუნის დასაწყისში, სანამ ის დიდი მოდერნისტული ბუმი დაიწყებოდა, არაფერს, ესე იგი, მაინც და მაინც მნიშვნელოვანს ცხადია არ წარმოადგენდა მსოფლიო ლიტერატურისათვის. ამიტომაც უნამუნო, როდესაც თქვათ თავისი შემოქმედებით, განსაკუთრებით, აი მე ხშირად ფიქრობ, რომ აი საიდან გაჩნდნენ ეს ადამიანები, საიდან დაიწყეს, აი თქვათ აბელ სანჩესი საიდან დაიბადა, ხო? ძალიან მიყვარს ეს რომანი, ალბათ ყველაზე უფრო მეტად მიყვარს უნამუნოვის შემოქმედებიდან. და მგონია, რომ აი მათი მოსვლა 98-იანების მოსვლა, ასე თქვათ, ლიტერატურაში და თვითონ უნამუნოშიც, უნამუნოს მოსვლაც დიდ წილად შეიძლება განპირობებული ყოფილიყო იმ ძალიან საინტერესო ლიტერატურით, რომელიც არის 90-იან და 900-იან წლებში ესპანეთში. ჩვენთან მაინც და მაინც არ უყვართ ხოლმე ბლასკო იბანიესი, იშვიათად იხსენიებენ მას და თვალსაჩინო ერთადერთი რომანი ამის თანული ქართულად საკმაოდ ბევრი 10 წლის წინ, მაგრამ აი ვინც თქვათ ყურადღებით გადახედავს 90-იანებში და 900-იან წლებში კიდევ მეორე გამოცემულ თუნდაც ბლასკო იბანიესის რომანებს, ხო? იმ ადამიანს პრინციპში ის ადამიანი მიხვდება, საიდან შეიძლება დაიწყოს ის ძაფი, რაც მერე მიიყვანს, ასე ვთქვათ, უნამუნოს მოდერნისტულ აზროვნებასთან რა. ჯერ კიდევ თვალსაჩინო 1906 წელს ბლასკო იბანიესმა გამოსცა ესეთი შესანიშნავი რომანი აპოკალიფსის 4 მხედარი. და თვითონ აზროვნების ეს ტიპი, ხა მხატვრულად როგორი დონის რომანია, ისა და ვთქვათ რა, ლიტერატურული შეცდომები და აზროვნების შეცდომები არის თუ არა შიგნით ეს სრულიად სხვა თემა, მაგრამ თვითონ აი ამ ტიპის ლიტერატურის არსებობა, ასე ვთქვათ, იმ ფილოსოფიურ ჭრილში გადაწყვეტილი კათოლიციზმზე დაფუძნებული ლიტერატურული აზროვნების არსებობა თავის თავში გულისხმობს იმას, რომ აუცილებლად ვიღაცა ნიჭიერი კაცი, აუცილებლად ნიჭიერი ადამიანები აუცილებლად აიტაცებდნენ ამას და მერე თავიანთ შემოქმედებაში რაღაცნაირად დაამუშავებდნენ. რა თქმა უნდა, ძალიან კარგად ეტყობა, ვთქვათ, იგივე უნამუნოვის შემოქმედებასაც, ხო, თუმცა ხო და კიდე ერთი დეტალი უნდა ვთქვა, განსაკუთრებით ესპანური ლიტერატურის სპეციალისტებს, ქართველებსაც, უცხოელებსაც ამას არ აქვს მაინც და მაინც დიდი მნიშვნელობა. ხშირად უყვართ ხოლმე აღნიშნა, რომ მთელი, ასე ვთქვათ, შემდეგდროინდელი ესპანურენოვანი ლიტერატურა, ვთქვათ, იგივე ბორხესი, ვთქვათ, ან კასარესი და სხვები გამომდინარეობს სწორედ უნამუნოს შემოქმედებიდან და მისმა ბურუსმა, როგორც რიმანმა, როგორც ავტორი ეძახდა ამას, უდიდესი და უზარმაზარი გავლენა მოახდინა ამ ადამიანებზე, პირველ რიგში სამყაროს აღქმის მოდელის შეთავაზებით. იმდენად ეხა მე არა ვარ ფილოსოფიის სპეციალისტი, ასე ვთქვათ, და ამ საკითხებში ღრმად საუბარი გამიჭირდება, მაგრამ რადგან მაინც ლიტერატურის სპეციალისტი მეთქმის, შემიძლია ვთქვა, რომ ის გარდატეხა, რომელიც ესპანური ლიტერატურის შიგნით მოახდინა უნამუნომ, მხოლოდ რჩეულთა ხვედრა, იმიტომ რომ შეიძლება იყოს კარგი მწერალი, შეიძლება იყოს დიდებული მწერალიც კი, რომელმაც, ასე ვთქვათ, წეროს იმ სტილში, იმ განწყობით, იმ სოფხედველობით, იმ
აქმითი ხატების გამოყენებით, რომელიც მოცემულია ლიტერატურაში და მხოლოდ რჩეულების ხედვით შეიძლება არც თუ დიდი მწერლების ეხა ეს ხატი უნამუნოს არ ეხება, არც თუ დიდი მწერლების, მაგრამ რჩეულების ხედვია ის, რომ მათ შეცვალონ მოცემული ხატები, შეცვალონ მოცემული აზროვნების სისტემა და რაღაცნაირად ასე ვთქვათ დაუკავშირდნენ შექმნან სრულიად ახალი რამ, როგორც ახალი სიტყვა. ჩემი ღმერთმენით ეს თქვათ უნამუნოს შემოქმედებაში დიდად არის განპირობებული აი იმ პერიოდის სწორედ საწყისი მოდერნიზმი შეგვიძლია დავარქვათ ალბათ ამას იმ პერიოდის ჩრდილოური ლიტერატურიდან, თქვათ არა მხოლოდ კირკეგორიდან, არამედ შეიძლება ვთქვათ ჰამსუნიდან, შეიძლება სხვა ავტორებიდან, რომლებიც ასე ვთქვათ ძალიან სერიოზულად იკვლევდნენ და ცდილობდნენ წარმოიჩინათ ახალი სამყარო, სადაც რეალობასა და წარმოსახვას შორის არც ისე მკვეთრი არის ზღვარი. დიდი მადლობა. მე მინდა მადლობა გითხრათ იმისთვის, რომ თქვენ ახსენეთ ამ შესანიშნავი მწერლის უბრწყინვალესი წიგნი აბელ სანჩესი, კაინისა და აბელის თანამედროვე ასე ვთქვათ ვერსია და მინდა გითხრათ, რომ ამ ნაწარმოებიდანაც და სხვა ნაწარმოებებიდან ჩანს დღევანდელი დღის ამოსავალი თემიდან რო ვთქვათ, ფეხბურთიდან რო ვთქვათ, უნამუნოს უყვარდა კონტრშეთევაზე თამაში. ანუ ყოველთვის იყო რაღაც მოცემულობა, იყო აბელისა და კაინის ამბავი და წერს ის. არის კიერკეგორის მაცნუნებლის დღიური და იწერება ბურუსი, რომელიც იმის გარეშე, რა თქმა უნდა, იკითხება და ახლა ის ძალიან იშვიათადაა თარგმნილი და ბევრს არ წაუგითხავს და ბურუსი კი პოპულარული რომანია, მაგრამ იმის გარეშე ლიტერატურის ცოდნებს მაინც ძალიან უჭირთ ხოლმე ლაპარაკი, მით უმეტეს რომ აქ მართლა კონტრშეტევა, ანუ გადაბრუნებულია ყველაფერი, იქ კაცმა აცდუნა ქალი და ახლა ბურუსზე ცოტა შეშინებული კი ვარ, ზოგიერთი ჩვენი მსმენელი გვეუბნება შინაარს არ მოყვეთოთ, წაკითხვას ვაპირებ და სპოილერები არ იყოსო, მაგრამ აქ ყველა უნდა გავაფრთხილოთ წინასწარ, რომ შინაარსიდან რაღაცა გავგვეპარება აუცილებლად. და მე ვფიქრობ, რომ კიდევ ერთი რეპლიკა წიგნი ღირს რო ახსენოთ, ეს არის ალბათ ყველაზე გენიალური რაც ამ ხელიდან გამოვიდა ჩემთვის ყოველ შემთხვევაში აბელ სანჩესის შემდეგ. ეს არის რა თქმა უნდა ცხოვრება დონ კიხოტისა და სანჩოსი. არ ამგონია რომ ვინმეს დედამიწის ზურგზე დონ კიხოტივით წიგნი დაეწეროს და იმის შემდეგ ამ წიგნის გარეშე იმის დატოვება, ამ მეწყვილის გარეშე იმის დატოვება უბრალოდ თავის გაღარიბება მეტი არაფერი. ამიტომ ჩვენ მადლიერი ვართ ძალიან მიგელ დე უნამუნოსი და რაც შეგვეძლო ასე ვთქვათ ეს ხარკი გადაუხადეთ მას ესპანელ ხალხს მით უმეტეს და არა მარტო ესპანურ ენოვან ხალხს გადახდილი აქვს ეს ხარკი და ესპანეთის სახელმწიფო გზნობს მის წინაშე პასუხისგებლობას, ვინაიდან იგი უფრო არის მე მგონი ესპანური მთლიანობის სიმბოლო ვიდრე რაიმე სხვა, ვიდრე თანამედროვე ასიმეტრიული ასე ვთქვათ ცენტრალიზმის იდეა და ასე შემდეგ. ძალიან ძვირი უჯდება ესპანეთს ერთიანობა და უნამუნო არის უფასო ასე ვთქვათ. ძალიან ძვირი უჯდება არა მხოლოდ იმის გამო რომ ვთქვათ კონკრეტულ მხარეებში ესპანეთისა სეპარატისტული მოძრაობა ადრეც და ეხლა არ ვიცი როგორ არის, მაგრამ ადრე ძალიან აქტიური იყო, არამედ იმის გამოც რომ საკუთრივ ასე ვთქვათ ესპანეთის ერთიანობის მომხრე ესპანელებიც ხშირად განსაკუთრებით მე-19 და მე-20 საუკუნის ეხლა იქამდე არც არსებობდა ეს კონფლიქტი ცხადია. მე-20 საუკუნის აი განსაკუთრებით პირველ ნახევარში, სანამ ეს ცნობილი ფრანკოს ასე ვთქვათ ამბავი იქნებოდა, ძალიან ხშირად სოდავდნენ ხოლმე ანუ გულით კი კარგი უნდოდათ და ცდილობდნენ ასე ვთქვათ ესპანეთის ერთიანობას და სიტყვითაც მის სასარგებლოდ გამოდიოდნენ, მაგრამ თავიანთი რადიკალიზმით, თავიანთი ასე ვთქვათ შეუწყნარებლობით ძალიან ხშირად საპასუხო ეფექტს იღებდნენ ხოლმე ამ ყველაფრის მისთვის, რა ქვია, ამ ყველაფრისთვის და უნამუნოს სხვა შორის ესეც ძალიან დასაფასებელია ჩემთვის, არასოდეს არ ერიდებოდა მათთვის მieნიშნებინა ამაზე, ცხადია, აი განსაკუთრებით ჩემთვის ყოველ შემთხვევაში როგორც აი მწერა, აი როგორ გითხრათ მწერალი არ ვიცი ხა რამდენი შეიძლება მორალური ასე ვთქვათ ხატი იყოს საერთოდ, იმიტომ რომ ძალიან რთული ამბავია, მაგრამ უნამუნომ შეძლო ბევრი ადამიანისთვის ეხა მე ვინა ვარ იქცა როგორ გითხრათ ესპანური ლიტერატურის სინდისად, განსაკუთრებით აი ცნობილ აუბედით 1936 წელს, როდესაც გენერალ მილან ასტრაის უთხრა ის ლეგენდარული ამბავი, როცა ის ამბობდა რომ ბასკები და ისინი კატალონიელები არ არიან ესპანელები
ესპანელები და ისინი ყველანი უნდა დავხოცოთ და ეს არის შავი ჭირიო, ესე თქვა, ესპანეთის შავი ჭირი. მან თქვა გენიალური სიტყვები, რომ მე სალამანკის უნივერსიტეტის რექტორი ბასკი ვარ, ხოლო ბარსელონას არქიეპისკოპოსი კატალონიელია, ასე რომ მოგიწევთ იმასთან შეგუება, რომ ესპანეთი ყველა ჩვენგანის არის. დიდი მადლობა. ახლა კი ვიუბრუნდეთ იმ წიგნს, რომელმაც ერთად შეყარა, ეს არის ბურუსი. რომანი ახალგაზრდა გოგონების ენით ვთქვათ, რომანი სიყვარულზე, მაგრამ ამავე დროს რომანი, რომელიც არ არის რომანი, თქვენ უკვე ახსენეთ მისი ვერსიები, რიმანი, რუმანი, იპოპეა, ოპოპეა და ასე შემდეგ. სპეციალური თამაში არის აქ გამოცხადებული იმის გამო, რომ თუ იგი არ იცავს კლასიკური რომანის ხერხებს, მაშინ მას უბრალოდ სახელი ეცვლება, მაგრამ ის მაინც იმათ რჩება, რაც არის. ეს არის რომანი, რომლის ერთ-ერთი მთავარი აზრი, მე მგონი, გახლავთ ის, რომ შეყვარებული ვერ იქნები ერთ კონკრეტულ ადამიანზე. რომ სიყვარული ცოტა უფრო მეტია ვიდრე ადამიანი და თუ შეგიყვარდა ქალი, ეს ნიშნავს, რომ შეგიყვარდა ქალი, და არა ქალი სახელად ესა და ეს. ეს ძალიან მნიშვნელოვანია, თუ ვინმე არ იცის, მე მინდა გავაფრთხილო, რომ ჩვენ გამოცდილმა ადამიანებმა ეს უკვე საკუთარ ტყავზეც გამოვცადეთ, არ არის იოლი აბავი, სხვა ჩვენც მინდა გავაფრთხილო, ყველა ვისაც ცოლი მოყავს, მაგ დროს იყოს ფრთხილად, იმიტომ რომ სხვა ქალებიც ჩნდებიან ხოლმე და ადამიანი ვერ აკონტროლებს, იმიტომ რომ სიყვარული ეს არის გარკვეულად შლუზის გახსნა და ადამიანი დაუცველია მაგ დროს სხვა ობიექტებისაგან. ამას გვეუბნება ყოველ შემთხვევაში. და კიდევ მეორე გრანდიოზული იდეა, რომ ჩვენ ვერაფერსაც ვერ ვხედავთ, საგნებს ბურუსი ახლავთ და ამ ბურუს, ამ ნისლს, ამ სათაურში გამოტანილ მეტაფორას აქვს ის მნიშვნელობაც, რომ ადამიანი ბოლომდე ვერც გაერკვევა თავის არსში, ანუ ფილოსოფიური თვალსაჩინოთაც მნიშვნელოვანია. მოდი მივხედოთ ამ გმირს, შევიცოდოთ და მოდავსხდეთ ამჟამად არატარიელისთვის, მაგრამ ამ პატიოსანი კაცისთვის ცრემლი გვდის შეუშრობილი, იმიტომ რომ შეუძლებელია ეს პერსონაჟი, ეს ავგუსტო პერესი არ შეეცოდოს კაცს, იმიტომ რომ ეს შეუძლებელია კაცს საკუთარი თავი არ შეეცოდოს. გარდა იმისა, რომ ძალიან ხშირად პერსონალურად გამოდის ხოლმე წინ, კიდევ არის იქ ესეთი ლიტერატურული ფინტები, მოდი ვიხმარკლავ საფეხბურთო ტერმინს, როდესაც პერსონაჟი სალამანკაში ჩავა ავტორთან და რაღაცას ну ეს კი გასაგებია ეს მოდერნისტული ხერხი, რომელიც პრინციპში როგორც ბევრი რამ ალბათ ყველამ ვინც მაშინ ლიტერატურულ ასპარეზზე გამოდა ჩემი ღრმა რწმენით, ასე თქვა, სერვანტესის მეორე ტომის დამსახურებაა, ცნობილი ამ შეხვედრის ეპიზოდისა, თუმცა ამ შემთხვევაში ალბათ რა თქმა უნდა მოდერნისტულად, ასე ვთქვათ, გარღვევებული და უფრო ორიგინალურად არ ვიცი, მაგრამ უფრო რთულად მოწოდებული. რაც შეეხება სიყვარულის თემას, მე უნდა დაგეთანხმოთ აუცილებლად, უნამუნოს შემოქმედებაში ეს ძალიან პრინციპულად მნიშვნელოვანი თემა გახლავთ, არა მხოლოდ ბურუსში, სადაც თავიდანვე იგრძნობა უცნაურობა და თავიდანვე როგორ რაღაცა იცით, აი ხელოვნების ისტორიას თუ გადავხედავთ, განსაკუთრებით აი იმ პერიოდს, როცა უნამუნოს უწევდა მოღვაწეობა და რაღაც აზრით გარკვეული კუთხიდან შევაფასებთ, შეგვიძლია ვთქვათ, რომ სწორედ ამ პერიოდში სხეულის იდეა, როგორც ესეთი, არ მხოლოდ ადამიანის სხეულის, არამედ ზოგადად სხეულის იდეა ერთგვარ დაკნინებას განიცდის. ეს არის ერთგვარი დაცემის ეპოქა, საგნობრივი იდეისა, როგორც ვთქვათ, მხატვრობაში, ისე ვთქვათ, ლიტერატურაშიც აუცილებლად და უნამუნო არის ის მწერალი, რომელიც თავის შემოქმედებაში აღადგენს სხეულის იდეას, აღადგენს სხეულის როგორც საგნის, როგორც სამყაროში არსებული რაღაცის ხელშესახების იდეას და მას აი პირველივე გვერდებიდან რომანისა გვამზადებს კი არა და პირდაპირ გვთავაზობს ამ ახალ აღქმას, როდესაც სხეული, რომელიც სხვისია აბსოლუტურად რა, ეს სხვისია, ის
იმდენად შეიძლება მიუხედავად იმისა, რომ შეიძლება ვთქვათ, შეხებაც კი ჯერ ვთქვათ, რომანის ფურცლებზე ამ სხეულთან არ მომხდარა, მიუხედავად ამისა, ეს სხეული იმდენად შეიძლება ადამიანმა საკუთარად იგრძნოს, რამდენადაც ასე ვთქვათ, საერთოდ ეს შესაძლებელია რა. ამიტომაც ხო და სიყვარული, რას ვამბობდი, რომ სიყვარული ეს არის ზუსტად უნამუნოსთვის სიყვარული ეს არის სხვა სხეულს, სრულიად განსხვავებულ სხეულს აღიქვამდე როგორც შენს საკუთარს და თან ატარებდე მას გამუდმებით. ეს არის რაღაცნაირი, ასე ვთქვათ, გერმანულ ლიტერატურიდან თუ მოვიპარავთ ცოტას და გადავაკეთებთ, შეგვიძლია ვთქვათ, რომ დაახლოებით ჩრდილი რომ მოპარო ადამიანს და საკუთარ თავში ჩაისახლო დაახლოებით ამ მდგომარეობას ჩემი აზრით უწოდებს უნამუნო, ასე ვთქვათ, სიყვარულს და სხვა ნაწარმოებებში საერთოდ არ ამხოლოდ აქ, არამედ სხვაგანაც ისეთ ვთქვათ, მარტივ მოთხრობაში ერთი შეხედვით, როგორც ფსიქოლოგიურად და ისეთი ესპანურში, მაგრამ ლიტერატურული თვალსაზრისით მარტივ მოთხრობაში, როგორც არის ვთქვათ, ნამდვილი მამაკაცი, ხო? უნამუნო იქაც, ასე ვთქვათ, წარმოაჩენს ზუსტად, შეიძლება უფრო სასტიკი ფორმით, მაგრამ წარმოაჩენს აი ამ სიყვარულის იდეას და მის ერთი მხრივ, ვთქვათ, გამანადგურებელ ძალას, მაგრამ მეორე მხრივ ძალას, რომელიც არის რაღაცნაირად მოტორი. როგორ გითხრათ, ისევ საფეხბურთო ტერმინს თუ ვიტყვით, კარგი 10 ნომერია პერსონაჟის, ასე ვთქვათ, სულისა. ძალიან კარგი, რომ ეს ბრძანეთ, იმიტომ რომ რახან ფეხბურთის ტერმინები გავბედეთ, მაგრამ მე კიდე დავამატებ ერთ. ფეხბურთში მოგეხსენებათ, პლეიმეიკერის გარდა არსებობს მისი ანტიპოდი, ეგრეთ წოდებული ჩამშლელი, სიყვარულით რომ აპორნის ეძახიან ხოლმე და ეს ლანდი, რომელიც დაძდევს, ასე ვთქვათ. ეს ლანდი ახლავს უნამუნოს თელ შემოქმედებას. ნისლი არა მარტო უბრალოდ მეტაფორა, არამედ ლანდი ადამიანის სახით ჩნდება ხოლმე. ანუ საკმარისი ერთი ქალი შეგიყვარდეს, რომ მეორე ქალი ჩნდება და მესამე ქალი აგიხსნის, რომ ორ ქალზე ვერ დაიწყებ გამოკვლევას. ან ერთი უნდა დატოვო, ან მესამე უნდა დაამატო. კენტი უნდა იყოს. ეს ამ რომანიდან არის. მახსენებს ძალიან უცნაურ ადგილს გალაქტიონის პოეზიიდან, სადაც კი რომელიმე პოეტს და ლიტერატურს დავინახავენ, წელს ვეკითხები, ხო არ იცით ამ ადგილის განმარტება, სადაც ნათქვამი ასეთი რამ, რომ დაამბობდით ლანდებით, თქვენ ისეთი კარგი ხართ, თქვენ პოეტი ბრძანდებით. რას ნიშნავს ამბობდით ლანდებით? და მე მგონი ეს ზუსტად ის არის, ეს რომელიც ერთი რო ამბობს და მეორეც რო იმეორებს, აი ეს ჭრდილი, სიტყვის ჭრდილი, ორი და არის და ეს ამ დიდების ნათქვამში არის ეს ლანდი. ეს ლანდი არის ევხენიას ყავს ლანდი, ქვია როსარია და თუ საჭირო არის, აგერ 50 წლის სახური ქალი ყავს, ისიც შეასრულებს ამ როლს და მე მგონი თუ ძალიან გავაგრძელებდით, ეს შეიძლება სხვაებიც ყოფილიყო. ძალიან საინტერესო არის თანამედროვეობაში როგორ გააცოცხლა უნამუნო თავისი კარგი და დიდი სეხნია, როდესაც ჩართული მოთხრობები მოიტანა, ზუსტად ისე როგორც ეს დონ კიხოტშია, განსაკუთრებით კი ფანტასტიკურად საინტერესო მოთხრობა ცოლის მიერ უარყოფილ ქმარზე, რომელმაც მისი ცოლის საყვარლის ცოლი მოიყვანა ცოლად. ეხლა გვაპატიონის ამხელა სპოილერი არ უნდა მეთქვა, რა თქმა უნდა, მაგრამ მაინც არის ეს შესანიშნავი ლამაზი ისტორია და ყველაფერი კარგად იქნებოდა, სანამ არ გაიგებდა, რომ მის ყოფილ ცოლს შვილი უჩნდება და აი ამან კი ესე იგი ძალიან დატანჯა, იმიტომ მის ხელში არ უჩნდებოდა შვილი. და კიდევ ერთი კითხვა მაქვს აქ კითხვა არის ასეთი, რომ მამა რო არ ხარო, იმიტომ მამობა პასუხისგებლობაო და როგორ უყურებთ რა ლიტერატურული უბედურებაა ესა. მე მგონი ყველა ვიცით, რომ 3 წლის შვილი მოუკვდა და რაღაც ასეთი ასახვა იპოვა უცნაური. საერთოდ ეს შვილის თემა უნამუნოსთან ძალიან ისეთია რა, რთულია და ჩემი ღმერთწმენით ერთგვარი გაორება ჭირს მას ამ თემასთან დაკავშირებით, იმიტომ რომ განსხვავებით ასე ვთქვათ, აი მლანდევისაგან, რომელზეც ჩვენ ვილაპარაკეთ, შვილი ეს არის ყოველად კონკრეტული რამ, რაც გინდა არ გინდა ვერაფრით ვერ იქნება ლანდი. ეს არის სრულიად ხორციელი
საგანის ხეული, რომელიც ყოველთვის მოითხოვს თავისას ამ შემთხვევაში გულისხმობს ხალხი არა რაღაცა სოციალურ კონტექსტს, არამედ პირველ რიგში ადამიანის ქვეცნობიერს, მის ღრმა, ასე ვთქვათ, სრულიად შიგნით დაბუდებულ შიშებს და ეს შვილის, ასე ვთქვათ, სიკვდილის თემა ბავშვის მიმართ შიში მიღმარწმენით სხვა ტექსტებშიც უნამუნოს აშკარად ეტყობა არა მხოლოდ ბურუში. დიდი მადლობა მინდა გითხრათ, სამწუხაროდ ჩვენი დრო იწურება, მე ხედავ რომ ძალიან ბევრია სალაპარაკო ამ დიდ წერილზე, ამ დიდ წიგნზე. მე ძალიან მიხარია რომ საქართველოში მან იპოვა თავისი გზა მკითხველისაკენ, თუმცა კი ეს ავტორმა ჩვენურად იცოდა, მან დაითვალა თავისი წიგნის თარგმანები და გამოაცხადა რომ ბურუსი თურმე ჯობია სხვას და გაკვირვებული იყო, იმიტომ იმან ნამდვილად იცოდა რომ აბელ სანჩესი ჯობდა. მე მგონი ლიტერატორებმაც ალბათ იციან. მე დაგიბევებთ ასე ვთქვათ, თუ შეიძლება რახან თქვენ ბრძანეთ რომ თქვენი საყვარელი ნაწილი როცა მოვა მისი დრო, ჩვენ კვლავ შევხვდებით ერთმანეთს, კი ჩვენ სტადიონ სმენლებს კი შევახსენებთ რომ ჩვენ საუბრობდით მიგელ უნამუნოს რომანზე ბურუსი და ჩვენ გვესაუბრებოდა ლიტერატურული პალიტრის მთავარი რედაქტორი ზაალ ჩხეიძე. რადიო შოკოლადი და ჯეოსელი წარმოგიდგენთ ლევან ბერძენიშვილის საავტორო გადაცემას წიგნები. რაში მიძლია ვთქვა დასკვნის სახით, რაზეა რომანი ბურუსი. რომანი ბურუსი არის სიყვარულზე, სულიად გასაგებია. ამავე დროს რომანი ბურუსი არის სიცოცხლესა და სიკვდილზე, ეს ბუნებრივია გასაგებია, ყველა დიდი წიგნი ამაზეა, მაგრამ რომანი ბურუსი კიდევ არის იმაზე, თუ რა გვიყვარს და როგორ გვიყვარს ჩვენ. აი მაგალითად იქ გამოთქმული ასეთი აზრი, რომ მოგზაურობისადმი ლტოლვა გამოწვეულია არა ადგილების სიყვარულით, რომელიც უნდა მოვინახულოთ, არამედ იმ ადგილის ვერ გაძლებით და უტანლობით, რომელსაც უნდა გავექცეთ. ეს ყველაფერი რთული ფორმითაა გამოთქმული, ნათქვამი არის, რომ არა ფილოტოპიის გამო, არამედ ტოპოფობიის გამო. ფილოტოპი არა ადგილების სიყვარულის გამო, არამედ ადგილების სიძულვილის გამო. ანუ შენ თუ ის ადგილი, სადაც ხარ, არ გძულს, სადაც არ გაიქცევს, გაქცევას იწვევს სწორედ ის და მოგზაურობის ჟინს იწვევს არა პირამიდები თვითონ, არამედ ის ადგილი, საიდანაც უნდა წახვიდე პირამიდების სანახავად. ის ადგილი, საიდანაც უნდა წახვიდე მიუღებელი ხდება შენთვის. აი ამაზე არის ეს რომანი. ბურუსით არის მოცული ის ცხოვრება, ის სამყარო, რომელშიც არის ჩვენი გმირი ის ეძებს თავგადასავალს, ის ეძებს სიყვარულს, ის პოულობს სიყვარულს, მაგრამ სიყვარული მარტო არ დადის. სიყვარული დადის ამალასთან ერთად. და სიყვარული არის ძალიან სასტიკი და დაუნდობელი, ის არ არის უბრალო რამ. ტრაგიკული სოფახმა, რომელიც როგორც ჩანს გამოიწვია მაინც იმან, რომ საშინელი დანაკლისი დანაკარგი ნახა ჩვენმა მწერალმა 3 წლის შვილი გარდაეცვალა და იმ დღიდან მან სამყაროს ტრაგიკული აღქმა დაიწყო. ამ წიგნში ის გვაქცევს ფილოსოფოსებად და გვეუბნება, რომ ცხოვრება ღირს. ის არ არის, მაინც არ არის ამ ცხოვრებაზე უარის მტკველი, ამიტომ ყველას, ვისაც არ წაუკითხავს მიგელ დე უნამუნო, მე მიუთითებ, რომ ეს არის ისეთი სიმდიდრე, რომელიც ეს არის მდინარე, რომელიც აგერ გვერდით მიედინება და არ შეიძლება მისი წყლებით არ ვისალგებლოთ, არ განვიბანოთ ამ წყალში, ვინაიდან ძნელად წარმოსადგენია ასეთი ანკარა, ასეთი სუფთა, ასეთი თაყვანსაცემი მწერალი, როგორც არის უნამუნო და წინვალე წიგნი, როგორც არის ბურუსი. შეგახსენებთ, რომ რადიო შოკოლადის ეთერში თქვენ უსმენთ გადაცემა წიგნებს, რომელიც ეთერში გადის ყოველ ხუთშაბათს საღამოს 6 საათზე. გადაცემის ჩანაწერების მოსმენა ასევე შეგიძლიათ რადიო შოკოლადისა და ჯოსელის Facebook-ის გვერდებზე. გამოგვეხმაურეთ, მოგწერეთ შენიშვნები და რჩევები, ჩვენ მათ აუცილებლად გავითვალისწინებთ, როგორც ეს გაგვიკეთებია უკვე. და შეგახსენებთ ასევე, რომ გადაცემაზე მუშაობდნენ ავტორი და წამყვანი ლევან ბერძენიშვილი, პროდიუსერი და ჟურნალისტი გიორგი ჭეიშვილი, ხოლო ხმის რეჟისორი იყო დავით ჟორჟოლაძე.